როგორც ვიცით, პარასკევს აღინიშნა ქართული თეატრის დღე. შაბათს უფრო სწორედ 14 იანვარი არის ქართული თეატრის დღე და 1950 წლიდან თარიღდება ეს დღე, როცა ერისთავის გაყრა დაიდგა პირველად საქართველოში. ჩვენ ვიცით და წინა კვირას შევეხეთ იმ ფაქტს, რომ ბათუმის თოჯინების თეატრი გასტროლით იმყოფებოდა თბილისში და შესანიშნავად გაჩაიარა ამ ჩვენებამ. რაც შეეხება ბათუმის დრამატულ თეატრს, ვინაიდან ახალი წელი დაიწყო და საინტერესო პროცესები მიმდინარეობს, ეგ თეატრს ყავს ახალი სამხატვრო ხელმძღვანელი. მნიშვნელოვანია, რომ შევეხოთ ბათუმის დრამატული თეატრის შემოქმედებით ცხოვრებას და მოვიწვიოთ სტუმრები ეთერში, რომლებიც დაგეგმილ პრემიერაზე ისაუბრებენ. 27, 28 და 29 იანვარს გაიმართება სპექტაკლის სოფელსა შინა პრემიერა. ალექსანდრე ქანთარია არის აი ამ სპექტაკლის რეჟისორი. ვინ არიან ჩვენი სტუმრები? სახიობები: ჯემა ველიაძე და თამარ ბოლქვაძე. მობძანდით, მეგობრებო. ამოდროულად. მოგესალმები, თამარ, ბატონო ჯემა, მობძანდით. როგორი განწყობა გაქვს? ისე რომ აცვია თუ მეცვას ეს. მობძანდით, აბა. სანდარი. აკეთებს მობძანდით თქვენ. აბა, როგორი განწყობა გაქვს საპრემიეროდ? მოკლედ, დიდი მზადება გაქვს. და თქვენი როლების შესახებ, თაკო. თაკო არის სხვათა შორის ჩვენი ახალი სისხლი თეატრში, დებიუტანტი და შენი შეგრძნების, შეფასების და ამ პირველი ნაბიჯების შესახებ მოგვიყევი. ხო და მე ძირთაჩ ვიტყვი ამ პიესის რა არის ეს პიესა და და. კი, ჯერ თაკო გითხრა და მე თქვი. კი, ძიარში მეკითხო და ჩვენ დევიბნე. კი ბატონო. შეგრძნება არის არაჩვეულებრივი და არ ვიცი, ძალიან კარგი. როდესაც გამოდიხარ უნივერსიტეტიდან და ხვდები აი ამ სივრცეში, სადაც ყველა იცის თავისი საქმე და ყველა აკეთებს თავის საქმეს, ხვდები თეატრში არის უკვე სხვა პასუხისმგებლობა. და როგორც ხვდებიან დასის წევრები ჩვენს თეატრში, დრამატულ თეატრში, არის არაჩვეულებრივი, არის არაჩვეულებრივი ურთიერთობები, რაც ძალიან ამარტივებს ამ ყველაფერს. როგორ მოხვდით თეატრში? ბატონმა ნუკრი ქანთარიამ დამაკავა ამ როლზე და არ ვიცი, პრემიერა შედგება 27 იანვარს. მოგწონთ? თქვენი როლი შესახებ გვიამბეთ, რამდენად ადვილად დაძლევადია. იცით რა, ჩემი პერსონაჟი არის გოგონა, რომელსაც უნდა სიყვარული, რომელსაც უნდა ბედნიერება, უნდა საყვარელ ადამიანებთან ერთად ყოფნა და ეს გოგონა სამწუხაროდ ხდება მსხვერპლი მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე და საკმაოდ რთული ესეთი ბედის წერა ხვდა წილად და საკმაოდ რთულად. ბატონო, ვისაუბროთ ალბათ პროპრიან იქნება, ვისაუბროთ პიესაზე, რომელიც არის სიახლე და რატომ გადაწყვეტთ მაინც და მაინც ეს პიესა კონკრეტულად და არის თუ არა ეს თქვათ პასუხი დღევანდელი რეალობის ან რა კონკრეტული მესიჯები შეიძლება იყოს ამ კონკრეტულ პიესაში? მე მგონი არის იმდენად რამდენადაც ეს არის ქართული ლიტერატურის კლასიკოსის მიხეილ ჯავახიშვილის პიესა და კლასიკა თანამედროვეა ყოველთვის, რა და მეთანხმებით. და ბატონმა ალექსანდრე ქანთარიამ ეს ჩემს აზრით ეს პიესა იმიტომ აირჩია, რომ ამ პიესაში არის აი ძაფრის სიუჟეტი. და ის სათქმელი რაც ეყოლა. ხო, ძაფრის სიუჟეტი. მსახიობების და სახეების ძალიან ისეთი ისე ჩანს ღრმა სივრცეები. ამას პლუს ფართე სოციუმის სპექტრი და რაც ყველაზე მთავარია ჩემის აზრით, ეს არის ნათლად დანახული და ნათლად გამოსახული სიმბოლიკა. და რაც აღსანიშნავია სხვათა შორის, თეატრის დასის ნახევარი მსახიობი თამაშობს. 30 კაცად. ანუ ეს ძალიან სასიხარულო ამბავია, ფაქტიურად სრულიად დასი არის დაკავებული სხვადასხვა სპექტაკლებში და აქ არის რამდენი მსახიობი დაკავებული? დაახლოებით 30 მსახიობი. 30 მსახიობი. ბატონ ჯემალ, რითი ესადაგება დღევანდელობას ეს სპექტაკლი? აი ამით. ნათელი, მე ასე ვიტყოდი, ნათელი დღევანდელი სიმბოლიკა ჩანს და მაყურებელი, მე მგონი, ამ პიესის ნახვის შემდეგ დაფიქრდება საქართველოს ბედზე. ეს არის 1905 წლის ამბავი, ვითარდება პიესაში. ომია. იწყება ომით, თავდება ომით, აი ეს გოგონაც, ამ გოგონას გმირიც ამ ომის მსხვერპლია და ჩვენ ყველანი ვართ ამ ომის მსხვერპლი და მაყურებელი აქ თვითონ განსჯის რა არის ომი, რა არის ცუდი, რა არის კარგი. აი ეს, მე მგონი, დღეს
ari qualaze aktualuri. Ki batono, da tamnisholoni, albat emotsiebis simzaple, romelis tken agnishnet, romelis dghevandel chvens realobashi kide upro medat mkapfet gamoi Petrat, da, hatuli personaje. Ce-mi personaje, mi-e zalean didi samușau alam, a fost urat magram. Ce-mi personaj, cuia Mitro, mevar soplis, diaconis, musam sahure, da, ce-mi teleani, ce-mi roli moițaus, șiș. Ai israsat mevar, ete, pivdivar, motivar, ai ceam, tura, suluar șiș. E sari omi șiși, e sari regați noștri șiși, ic daițua, patonu? Sazogadubez, ic daițua, sopeli, cușin hoti sahli daițua, amera, ite gargi ceni sahli gadarcea, teli piesa, aris, zapsi ujetiani. Es mengoni, trebuie de lubastan, ikinan gamon dinarilor, ceni, de da curajii vitamașet. Da, omma, da, etroba, alaze gargi citra, arica, da, ohrie, ha, podișuri, am piesi, stuis, te trebuie de liceni. Ai scogonarul, nahet, ai scogonarul, deputatul, gogona, piesa și tamașus. Ai scogonarul, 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 ai Da, ძალიან დიდი იმედები გვაქვს, რომ ეს ყველაფერი გამოვა ძალიან კარგი და მაყურებელში გამოიწვევს იმ ემოციას, რა ემოციაც გვინდა, რომ ჩვენ ახვდრათ მათში. Კი ბატონო, უკვე კავშირს ალბათ პრემიერაზე აუცილებლად ვიხილავთ და დაწუნებული ვარ, რომ მოდით კიდევ ერთხელ დავაანონსოთ ჩვენი მაყურებლისთვის დეტალურად უფრო თქვენი პრემიერის შესახებ ისმენთ, აბა, როდის სად მოვიდეთ? Უნდა მოხვიდეთ 27, 28, 29 იანვარი. დიახ. Tu, ai să vii toate. Ormuzda mea otre, sezonis, cahti. Și am de patru miste, iar ce e ticuri, tade, pe la bilet, care e dulia. Tu, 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 Am eșuidi adamii, anu scena ze upro meti vigavit in sahio bebi, vidre macure beli. Rodi si ca egdro meri. Ara esi iho rogorari ca sam pandemiam de iho sam si shem trove bichi. Shem trove shi. Shem pandemiam gar coltila da da bitiroli shi as. Vada macure beli da abona te. Da xirat picto dit albat eha mo ixne ba spectacle, magram ar mo ixna macure beli meti vigavit da tamashob dit xom be, magram eha rotsa sau se darbas shi tamashob mai tschwa emoția. Mă rog,